როგორი სიყვარული იცით? მოდით ეს თემა ვნახოთ. მესიჯი ყველასთვის არის, მაგრამ არა ყველაფერი და ვნახოთ, აბა, რომელ კატეგორიაში გადიხართ. ესე იგი, თუ გიყვართ ადამიანი სამყაროში ყველაზე მნიშვნელოვანად აგრძნობინებთ თავს, ყველაზე მომხიბვლელ, სასურველ ადამიანად, რომლის თავდაჯერებაც გაიზრდება თქვენი მეშვეობით აქედან და მარსამდე. მაგრამ თუ გატეხეს თქვენ ინდობა მტრისას და ავისას, მორჩა არანაირი ახსნები, განმარტებები, აზრი აღარ აქვს მერე არაფერს, არც სიტყვას და არც ქმედებას. არც არანაირი დრამები, უბრალოდ ნახვამდის და მორჩა. დიდხანს შეგიძლიათ მოითმინოთ ადამიანი, აპატიოთ კიდეც, მაგრამ არსებობს საზღვრები და თუ გადალახეს, მორჩა უბრალოდ დგებით და მიდიხართ. ისე თითქოს ამ სიყვარულს არც კი უარსებია თქვენში. რადგანაც თუ გიყვართ, ბოლომდე გიყვართ უანგაროდ, გულწრფელად, ჭეშმარიტად, მთელი გულით და სულით. იბრძვით, ივსებით, სიამაყით, აი ყველაფერს დებთ, მთელი გრძნობებით, რადგან სანახევროდ არც არაფერს არ აკეთებთ. როგორც კი თქვენით მანიპულირება იწყება, თამაში, ან ჩათვლით, რომ გასულელებენ, მით უმეტეს გატყუებენ, მორჩა თქვენს ანთებულ კოცონს გულში წყალი გადაესხმება. დაწვავთ თქვენამდე მოსასვლელ ყველა გზას. ხიდებს ყველაფერს ისე გააგრძელებთ გზას, თითქოს აქ არც არაფერი არ მომხდარა. ისეთი გულგრილი გახდებით, რომ თავადაც შეიძლება გაგიკვირდეთ. ამის ატანა შეუძლებელი იქნება ნებისმიერისთვის. თუ კი თქვენი ჩადებული რესურსები არაფრად ჩააგდეს, არ გაუფრთხილდნენ, მაშინ როცა თქვენ შესაძლებელს თუ შეუძლებელს აკეთებდით, აზრი აღარ იქნება მართლაც არაფერს. ეს ის პრინციპებია, რომელიც სიყვარულში გაქვთ და რომელსაც ფაქტიურად არასდროს არ ღალატობთ. ან ყველაფერი, ან არაფერი. თუ იძლევით, იძლევით ყველაფერს, თუ არა და არ გინდათ არაფერი. აი ესეთი შუალედი, იქითაც ვიყო, აქეთაც ვიყო, ნამდვილად არ გაქვთ. შესანიშნავია, თუმცა ყველა ვერ მოხვდებით ამ კატეგორიაში. მე წარმატებებს გისურვებთ ინდივიდუალურად 5 5 7 16 73 53 WhatsApp-ზე მწერთ.